ხო და ნანა და ჩემთან სამსახურში ბანკში. ხო და დავიკეთე ფეხიც სახლში და კიდევ სადღაც მაღაზიაში საწვავში, რომ რას მჭირდება ისინი ვიყიდოთ. საერთოდაც მე მიცნობთ ალბათ Roblox თეკლათი, ტოკა თეკლათი, რა ვიცი. მაქვს YouTube account, YouTube channel არხი და ეს არის მამდაჩემის არხი, მაგრამ მამდაჩემი არ დებს აქ ვიდეოებს. როგორც გითხარით, მამდაჩემი ამ ვიდეოებს ამ არხზე არ დებს ვიდეოებს, თუ დადებს შეიძლება უშვიათად დადოს, მაგრამ არც დადებს. არ ვიცი და ხო მე დავდებ აქ ვიდეოებს, შეიძლება მე დავდო რა. როცა მამდაჩემს ტელეფონს ჩავძლებ ხელში. გიბრუნდებით. გარეთვათ უკვე. მიესალმე ხალხს. ეხა მე აქ ძალიან ყინული. გადმოვედით მოედანზე, თელავში ვართ. მოედანზე ნაგვის ბუნკერი რო გამოაჩინო. ეს არის რო ეს ხდება. სკოლიდან მოვედი მამდაჩემს სამსახურში. ეს არის ნაწილი. ნო. ხო და სკოლიდან მოვედი და ეხლა ცოტა ხნის მერე გამოვედი მამდაჩემს სამსახურიდან. სკოლიდან მივედი მამიდაჩემთან და ეხლა გამოვედი. ვართ მოედანზე, ეხლა მივალთ მთის სარტყელაში. ვიყიდით რაც მჭირდება. მერე გამოვალთ და დაგიბრუნდებით. ან კიდე ცოტა ხანით გელაპარაკებით. არა დაგიბრუნდებით მერე. ეს რო არ მენახებინათ როგორც არ შემიძლია, იმიტომ რომ ეს ესე ერეკლევების სახლ მუზეუმის გალავანი და შიგნით არის სკოლა, რომელსაც ახლა რემონტს უკეთებენ, ჩემი სკოლა და ერეკლე მეფეს აშენებენ სკოლა. კაი. მალე მივალთ. ეხლა მოვედით, უკვე აქ მაღაზიებია ბევრი, ესეთი. და აქ არის ცისარტყელა, მგონი დაკეტილი იქნება ან არ იქნება. ან დაკეტილი იქნება, ან არა. თუ დაკეტილი იქნება, იქ ვიყიდი. ბალუმბარში. დაკეტილია. მოვედით ბალუმბართან, ესეთი ნახატებია აქ და აი ეს. შევდივარ. შემოვედი. აუ ნახე, ხო და ნახე ამ ხელას ბიჭია. ავარ შევკალმები. ვიყიდეთ უკვე და დაგებრუნდებებით. პაკა..